ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მრგვალ მაგიდასთან ადგილობრივი მედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების შეკრება და მათთან ერთად მსჯელობა ოჯახური ძალადობის თემაზე გამართა. Შეხვედრაზე მოწვეულნი იყვნენ სამართალდამცავი ორგანოებიდანაც, მაგრამ დათქმულ დროს ოფისში არც ერთი მათგანი არ გამოცხადდა. Საუბრისას აღმოჩნდა, რომ ჩვენ სინამდვილეში ძალადობის ყველა სახეობის, ფიზიკური, სექსუალური, ეკონომიკური თუ ფსიქოლოგიური ტიპის ძალადობის ფაქტები მრავლად არსებობს. Მაგრამ მთავარი პრობლემა თავად დაზარალებულების გადაწყვეტილება, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ფაქტებს არ ახმაურებენ და ამით დამნაშავეებს მეტის შადენის საშუალებას აძლევენ. Შეხვედრაზე ისაუბრეს ადგილობრივ დონეზე სოციალური სერვისების არასრულყოფილებაზეც. თავშესაფრის, სარეაბილიტაციო თუ ფსიქოლოგიური ცენტრის არარსებობის გამო ხშირად ჩნდება დილემა, თუ სად მოათავსონ მსხვერპლი, რომელიც ოჯახურ გარემოში გაჩერება შეუძლებელია. დღევანდელ შეხვედრას არ ქონია სემინარის ან ტრენინგის ფორმატი. იმიტომ რომ სამართლებრივი კუთხით ასე თუ ისე მოწესრიგებულია ეს საკითხი. პრობლემა მდგომარეობს აი ამ კანონის აღსრულებაში, განხორციელებაში რეალურად და როგორც თვითონ ამ შეხვედრაზე გამოთქმულმა მოსაზრებებმა დაგვანახა, ძირითადი პრობლემა მაინც არის საზოგადოების ინდიფერენტულობა და ხშირ შემთხვევაში თვითონ ძალადობის მსხვერპლის მენტალიტეტი, რომელიც ცდილობს ძალადობის ფაქტების დამალვას. პური ძალადობა ჩვენი ორგანიზაცია ძალიან დიდი ხანია ამ თემაზე მუშაობს და გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მოხდა გამოცდილების გაზიარება, ძალიან ბევრი ფაქტები დასახელდა, რაც ძალადობას შეეხება და რა თქმა უნდა ამ ფაქტების შემცირება იქნება პრიორიტეტი და ამ მრგვალი მაგდის განმავლობაშივე დაისახა გარკვეული გზები, როგორ შეიძლება შემცირდეს ეს ყველაფერი და ფიქრობ, რომ ერთადერთი გამოსავალია სამოქალაქო ცნობიერების, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება და გაზრდა ოჯახების ძალადობის პრევენციისათვის.